ჩვენ ვიწყებთ ეთერს და ვიწყებთ სტუმრის მოწვევას ვიცე-პრემიერი კულტურისა და სპორტის მინისტრი თეა წულუკიანის შემოგვიერთება. მასთან ერთად რა თქმა უნდა ვისაუბრებთ კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებულ მოლოდინებზე და ძალიან საინტერესო თემები იყოს კულტურის სფეროში, სპორტის სფეროში. ერთგვარად შევაჯამოთ პრინციპში წელი, რადგან მალე ეს წელი დასრულდება. მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. დაბზანდით. მადლობა სტუმრობისთვის. კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით, თქვენ მოლოდინებთან დაკავშირებით ვისაუბრეთ ჩვენ ინტერვიუს მეორე ნაწილში. დავიწყოთ კულტურის სფეროთი, სადაც წელს არაერთი მნიშვნელოვანი რეფორმა განხორციელდა. კინოცენტრი იყო ალბათ ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სფერო, სადაც მთელი რიგი ცვლილებები მოხდა. მოდით დავიწყოთ იმით, რეფორმის მიზანი რა იყო, რა შედეგები დაიდო, აი აქამდე რამდენად კმაყოფილი ხართ პროტესტის ტალღის გათვალისწინებით, ცხადია. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Წელს მართლაც ტურბულენტური, მაგრამ ძალიან წარმატებული წელი იყო ჩვენი სამინისტროსთვის და უფრო ფართოდ მთავრობისთვის ამ დარგში, რომელსაც ჩვენ ხელმძღვანელობთ და იყო რა თქმა უნდა სხვადასხვა ცვლილება, როგორც კინოცენტრში, ასევე კონსერვატორიაში, მუზეუმებში და არაერთ სხვა ორგანიზაციაში და სულ ბოლოს თქვენ გახსოვთ მწერალთა სახლშიც ხელმძღვანელი შეიცვალა და მიმართულებებით შეიცვალეს ამ ორგანიზაციებმა. იმედი მაქვს უკეთესობისკენ. კინოცენტრს რაც შეეხება, ჩვენ პრაქტიკულად დავასრულეთ ანალიზი იმ ვითარების, რაც დაგხვდა და არის და უკვე იანვრიდან მზად ვიქნებით, რომ სიახლეები შევთავაზოთ დარგის სპეციალისტებს. ჩვენ ანალიზის შედეგად ნახეთ ერთი, რომ ის ფსევდობოიკოტი, რომელიც გამოუცხადეს კინოცენტს, ერთი რომ ბოიკოტი არ არის, არის უფრო პატარა ჯგუფის მიერ წამოწყებული რაღაცა ტიპის ტაკი მასხარაობა, რომელსაც მხარს არ უბამს პროფესიონალთა უმრავლესობა. ამას მოწუპს თუნდაც ის ორთვიანი კინოჩვენებების ციკლი თანამედროვე ქართული კინოსი, რომელიც კინოსახლში მიმდინარეობს და 30-მდე რეჟისორი 40-მდე ფილმით მონაწილეობს და ბოიკოტი რომც იყოს რეალური, ესეც არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ბოიკოტი ნიშნავს უთხრა სახელმწიფოს, ასე ხსნიან ისინი ყოველ შემთხვევაში ის პატარა ჯგუფი, ვინც ამის სულისჩამდგმელია, რომ მე არ მსურს შენი დაფინანსება. ჩვენი პასუხი ასეთ შემთხვევაში იქნებოდა და იქნება, არ გსურს და არც არის საჭირო, ვისაც ჭირდება ის მოგმართავს და იმას დავაფინანსებთ, რა ქონდა კონკურსის წესით. მაგრამ აქ ბოიკოტთანაც არა გვაქვს საქმე, საქმე გვაქვს რაღაცა ტიპის წამოწყებასთან. როდესაც ადამიანები ხელს აწერენ ბოიკოტის დოკუმენტს, ალბათ ერთმანეთისთვის თავის მოსაწონებლად და შემდეგ იმედი მაქვს ის დრო არ დადგება, როცა ამის გვარების გასაჯაროება მოგვიწევს, მაგრამ მთელი რიგი ამ ადამიანების შემდეგ მოგმართავს წერილებით, სატელეფონო ზარებით, გვიგზავნის ნაცნობებს, რომ მე კი მოვაწერე ხელი, მაგრამ სინამდვილეში ბოიკოტში არ ვარ. ეს არ არის ჩემი მხრიდან ვინმესთან დაპირისპირების მცდელობა, ეს არის მწარე რეალობა მათთვის და ჩვენი კარი მათთვისაც ღია, ვინც მოდის და ჩუმად გვეუბნება, ან ღიად გვეუბნება, რომ კი მოვაწერე ხელი, მაგრამ დამიფინანსე ფილმი, გადამივადე ხელშეკრულების ვადა, რომ ფილმი დავასრულო და ჩვენ რა თქმა უნდა ყველასთვის ვართ და მათაც მომავალში ვეთანამშრომლებით. ეხლა რაც შეეხება თვითონ ეს არის ასე ვთქვათ გარემო, რაშიც კინოცენტს უწევს და უწევდა მუშაობა, არაფერი საგანგაშო არ ხდება. გადაია არაერთმა ახალმა თანამშრომელმა სიკვდილის მუქარა, შვილების მოკლის მუქარა, მას შემდეგ რაც იდენტიფიცირებული იქნენ პირები და თუ ეს გაგრძელდება, რა თქმა უნდა ამის პასუხი წერია სისხლის სამართლის კოდექსში და ეს პასუხიც იქნება გაცემული. მაგრამ შინაარსი ვნახეთ, მაგალითად დოკუმენტალისტიკის მიმართულებით საკმაოდ ცავალალო. აი თუნდაც ბოლო მაგალითი რომ გავიხსენოთ, ეს არის ფილმი, რომელსაც ახლა უკვე ქვია ჯადოსნური მთა, არის დოკუმენტური ფილმი და კინოცენტრი თავს გრძნობს მოტყუებულად. რატომ? იმიტომ რომ ეს ფილმი დაფინანსებული იქნა 2016 წელს, როგორც დოკუმენტური ფილმი სახელწოდებით აბასთუმანი, კონკრეტული სცენარის საფუძველზე და ხელშეკრულებაში, რომელიც რეჟისორთან გაფორმდა, ჩაიწერა, რომ სცენარის ცვლილება არის დაუშვებელი. ანუ კინოცენტრი სახელმწიფო 2016 წელს ამბობს, როგორც ყველა ქვეყნის ყველა კინოცენტრი და ფონდი, რომ კონკრეტულ სცენარზე დაფუძნებულ კინოფილმს აფინანსებს. 2017 წელს, როგორც დოკუმენტები მოწმობს, ფილმის გადაღება დასრულდა მეტნაკლებად იმ სცენარის მიხედვით, რომელითაც დაფინანსდა.
მაგრამ 2018 წელს შემოდის, თუმცა როდესაც კინოცენტრმა ფული ჩაიბარა, თანხა გადაიხადა და ჩაიბარა ფილმი, ფილმი იყო დაუსრულებელი. იქ იყო, ასე ვთქვათ, გამოტანილი სხვადასხვა ტიხრები, ასე ვთქვათ, სადაც წერია, რომ აქ ჩაემატება მომავალში, სადაც ეს კადრი, როგორც ჩანს, ვადაგაზდიოდა და კინოცენტრმა მაინც მეთვლი უკანონოდ ჩაიბარა ეს ფილმი და თანხა გადაიხადა დაუსრულებელ პროდუქტში. მაგრამ ესეც რომ იქით იყოს, ეს უბრალოდ მოწმობს იმას, რომ მე რომ ამბობდი, რომ ჩაწყობებით და თვალის ჩაპაჭუნებებით ხდებოდა რაღაცეებზე ხელის მოწერა, იყო დიდი წივილ-კივილი და ეს ფილმი არის სხვაფშორის ამისი დასტურიც. მაგრამ ესეც რომ იქით იყოს, ხდება შემდეგ საინტერესო გაგრძელება, რომ ფილმი, რომელიც ბარდება, ნახევარ პროდუქტი, იქ არ არის საუბარი არც ბიძინა ივანიშვილზე, არც ეგრეთ წოდებულ ოლიგარქზე და ასე შემდეგ. 2018 წელს ბიძინა ივანიშვილი, მისი ოჯახი, ქართუ იწყებს აბასთუმანში ინვესტიციის ჩადებას და ალბათ ვერავინ ვერ იტყვის, თუ ოდნა მაინც გონიერია, რომ ის უზარმაზარი პროექტები, რასაც ქართუ ფონდი სახელმწიფოს პარალელურად და სახელმწიფო ქართუს პარალელურად ახორციელებენ, ეს ვინმეს შეიძლება დავაბრალოთ, რომ სახში წაიღებს. ეს რა თქმა უნდა რჩება ხალხს და ქვეყანას, რომ შენდება ისეთი სასტუმროები, 4 უმაღლესი დონის, მათ შორის პარაგრაფი ქართოს დაფინანსებით, რომ იქ მთელი რომანოვების ინფრასტრუქტურა აღადგინა, ქართულ კულტურული მემკვიდრეობა აღდგა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. 2018 წელს აცხადებს ბიძინა ივანიშვილი, რომ აბასთუმანის რეაბილიტაციაში დაეხმარება სახელმწიფოს. და სახელმწიფო და ქართულ ერთვებიან აბასთუმნის აღორძინებაში. რეჟისორს და ჩემთვის ორმაგად უფრო მტკივნეულია ეს ამბავი, გარდა იმისა, რომ ხეთ ჩემ დროს ეს არ ხდებოდა, მაგრამ სახელმწიფოს დაფინანსებული ფილმია, ქალი რეჟისორის გადაღებული ფილმია, რომელიც ალბათ ფიქრობს, რომ აიხლა დადგა მომენტი, რომ გზადაგზა შეცვალოს ეს და ბიძინა ივანიშვილის კრიტიკით დაიმკვიდროს ადგილი. უცვლის ფილმ სახელწოდებას, აბასთუმანი ხდება ჯადოსნური მთა და რეალურად ალბათ მის ავტორს აქვს სული, რომ რაღაცა ტიპის თანამედროვე ცაუბერბერგი შექმნას და ცაუბერბერგის ნაცვლად ვიღებთ ერთ მშვენიერ აფიორას. აფიორა არის გამოხატული რაში, რომ რა კი ივანიშვილი შემოდის აბასთუმანში ასაღორძინებლად ამ ისტორიული კურორტის, რეჟისორი ცვლის სცენარს კინოცენტრის დაუკითხავად და დოკუმენტურ ფილმში ამბობს ტყვილს, რომ ბიძინა ივანიშვილმა დაანგრია და გაანადგურა ტუბერკულოზთან ბრძოლის მთელი სამედიცინო ინფრასტრუქტურა აბასთუმანში და პირველ პირში მიმართავს დისპანსერს და ეუბნება, ჩემო დისპანსერო, ეს რა დაგემართა, ხელში ჩაგიგდო ოლიგარქმა და ასე შემდეგ. და ამის შესახებ, რა თქმა უნდა, კინოცენტრი იგებს უკვე ტელევიზიით, როდესაც ცნობილი ხდება, რომ ამ ფილმის ჩვენება ხდება სადღაც და თავს, რა თქმა უნდა, კინოცენტრი, ანუ სახელმწიფო ასეთ შემთხვევაში გრძნობს მოტყუებულად. და თან რაც მთავარია, ბიძინა ივანიშვილმა რომ სრულიად ახალი, გაჩანაგებული, გაუბედურებული საბჭოთა ინფრასტრუქტურის ტუბდისპანსერის ნაცვლად, რომლის ჰაერში მოქანავე კარფანჯრები ყველას გვახსოვს და თქვენი ტელევიზიითაც ყოფილა კადრები დოკუმენტური შექმნილი, რა დღეში იყო იქაურობა, აშენებს სრულიად ახალ ფილტვის დაავადებების წინააღმდეგ ბრძოლის ცენტრს თავისი საკუთარი ფულით და ამას ქმნის ქვეყნისთვის და არა ვთქვათ საკუთარი თავისთვის. ეს არაფერში არ ითვლება, მთავარია რომ დოკუმენტურ ფილმში იყოს ტყვილი, რომელიც სავარაუდოდ ქალ რეჟისორს გახდის თავის პროდუქტიანად გაყიდვაც. მაგრამ ეს მე მგონია, თუმცა არ ვარ კინოინდუსტრიის სპეციალისტი და არც ბიზნესმენი და არც ბიზნესვუმანი, მაგრამ მგონია რომ ეს ასეთი ტყვილებით კომერციული პროდუქტი არ იყიდება. იცით, მე ფილმი არ მაქვს ნანახი ახლა და შესაბამისად შინაარსზე ვსაუბრებ, მაგრამ თქვენი ოპონენტების რაიმე მექანიზმი აქვს ამას და უპირისპირდება გამოსვლას? აი, სწორედ ამიტომ ვსაუბრობ ამ კონკრეტულ მაგალითზე, რომ კინოცენტრი ასეთ მაგალითებს სწავლობს და მე კინოცენტრმა ჭკუაც უნდა ისწავლოს, იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფო ფული და სახელმწიფო ფული ჩვენი
კულტურის პოლიტიკა ეს არის უნდა დაიხარჯოს იმ სცენარებზე ფილმის შექმნისთვის რომელი სცენარები ჩერჩეულია კონკურსის წესით როდესაც ხელოვანი გადაწყვეტს რომ მე ფული ჯიბეში ჩავიდე და ახლა მინდა სცენარს გადავაკეთებ თუ გადმოვაკეთებ ეს ასე არც ერთ კინოფონდში არც უცხოეთში არ ხდება და ბერკეტი დღეს ჩვენ ძალიან მცირე გვაქვს მაგრამ ალბათ კინოცენტრია მცირე ბერკეტსაც გამოიყენებს იმიტომ რომ ის არის რეალურად მოტყუებული და მე არ მინდა ახლა სამართლებრივი ტერმინები გამოვიყენო ასე დროს რას ვამბობთ ხოლმე რა ტიპის დარღვევაა სახეზე მაგრამ ისეთი მკაცრი ბერკეტები როგორც თქვა სხვა ქვეყნების ევროპული ქვეყნების კინოცენტრებს აქვთ ხოლმე ასეთი ტიპის ქმედებისას რა თქმა უნდა ეს ბერკეტები კინოცენტრს არ აქვს და არც იყო დაინტერესებული რომ ქონოდა მაგრამ ალბათ უნდა ქონოდა თქვენი კრიტიკოსები ახლა აქ რომ იყვნენ დარწმუნებული ვარ დაიწყებდნენ თქვენ დადანაშაულებას რომ ცდილობთ რაღაცნაირად სფეროს მოთვინიერებას და ცენზურას რადგან ფილმის შინაარსი არ მოგეწონათ ამიტომ ხართ კრიტიკულად მისდამი განწყობილი რო დეტალურად რო ავხსნათ, როდესაც ასეთ ცვლილებას ახდენს რეჟისორი ამ შემთხვევაში, ანუ რა ზიანდება პირველ რიგში? პირველ რიგში ზიანდება ელემენტარული სახელშეკრულება ურთიერთობები ირღვევა. კინოცენტრი არ არის დუქანი. კინოცენტრი არის სახელმწიფო ორგანიზაცია და რეალურად სახელმწიფო ფონდი, რომელსაც თქვენ მიმართავთ და ის გიფორმებთ ან არ გიფორმებთ, მაგრამ ამ შემთხვევაში გაფორმდა ხელშეკრულება უფლება მოვალეობების შესახებ. უფლება არის რომ მიიღო ფული და გადაიღო ფილმი იმ კონკრეტული სცენარის მიხედვით, რომელსაც კინოცენტრი ხელშეკრულებაში გიწერს რომ შენ ამ სცენარიდან გადახვევის უფლება არ გაქვს. ეს არ არის ცენზურა, ეს არის სახელშეკრულებო ურთიერთობა. თუ ეს იყოს ცენზურად ვინმეს მიერ მიჩნეული, მაშინ მე იქ არ ვიყავი და შეიძლება არ მოეწერათ ხელი. მაგრამ ამაზე რეჟისორმა ხელი მოაწერა და დაიწყო ფილმის გადაღება, რომ იმ კონკრეტული სცენარის მიხედვით გადაიღებთ და იმ კონკრეტული სცენარის მიხედვით ჩააბარა კიდეც დაუსრულებელი, მაგრამ პროდუქტი. მას შემდეგ, რაც უკვე გაიგო, რომ მიძინა ივანიშვილი იწყებს აბასთუმნის აღორძინებას და ამას სხვა სიტყვა არ ქვია, ეს რეალურად ასეა. უკვე შემოჰყავს ბიძინა ივანიშვილი თავის ფილმში და ძალიან პათეტიკურ და ასე ვთქვათ, არც თუ ისე გემოვნებიანი ფორმით. მე რა თქმა უნდა, რბილად ვსაუბრობ, იმიტომ რომ ფილმის ხარისხი არ არის ჩემი საკითხი. ჩემი საკითხი არის ის, რომ როდესაც სახელმწიფო თანხა იხარჯება რაღაც პროდუქტზე, ეს არ უნდა იყოს დაახლოებით ისეთი დასასრული, როგორც არის რა შეუკვეთე და რა ჩამოვიდა, ხომ? მითუმეტეს, როდესაც ესეთ ხმაურიან სათაურს არ ქმნი და ცაუბერბერგობა გინდა და მისი ავტორობა, აქ ცოტა მეტი სერიოზულობა არის საჭირო. ამიტომ ქავეტონმა მაგდამ რაც იკითხა, ეს არის რაც გვაწუხებს, რომ ასეთ შემთხვევაში რასაკეთებს კინოცენტრი. ის ვერ აკეთებს იმას, რასაც ნებისმიერი სხვა ქვეყნის კინოცენტრი გააკეთებდა და მას ეს ბერკეტი უნდა ჰქონდეს ხოლმე. ცენზურა დოკუმენტალისტიკაზე თუ იმსჯელებთ, ეს კი არ არის, რომ მე ვამბობ ჩემ აზრს და ჩემ აზრს მე ვერავინ ვერ წამართმევს, მეც ვარ კონსტიტუციით დაცული. მე ვამბობ ჩემს აზრს. უბრალოდ პრობლემა მათ ის არის, რომ მე ამას ვამბობ ხმამაღლა. რაც ალბათ მანამდე არ იყვნენ ამას მიჩვეული. თუმცა შიშისხანა გაიარეს წინა ხელისუფლების დროს მათ. დღეს ისინი არიან, რა თქმა უნდა, ყველანი თავისუფლები ჩვენს ლანძღვაში, კრიტიკაში და ამას მათ არავინ არ უშლის და ვერავინ ვერ დაუშლის. მაგრამ დოკუმენტალისტიკაში თუ ცენზურის მაგალითი გვინდა, ეს არის მაგალითად, როდესაც დოკუმენტურ სტუდიას რაკურს წინა ხელისუფლებამ ყველაფერი წაართვა, ქონება და ის მასალა გაუნადგურა, სადაც მათთვის მიუღებელი ფირები იყო. აი ეს არის ცენზურა და ბრძოლა თავისუფალი კინოს წინააღმდეგ. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში საუბარია სახელშეკრულებო ურთიერთობებით აღებული ვალდებულებების დაცვაზე და ვიღებთ ძალიან საცოდავ შედეგს, როდესაც ქალი რეჟისორი ცდილობს საკუთარი თავის გაყიდვას იაფასიანი მეთოდებით. თორემ ამით რა თქმა უნდა არც კინოცენტრს დიდი არაფერი დააკლდება, თუ მაგალითად ამაზე თვალს დახუჭავს და გადავა ჯანსაღ სახელშეკრულებო ურთიერთობებთან ურთიერთობებზე და გაუმჯობესებს თავის ბერკეტებს, მაგრამ და მითუმეტეს ბიძინა ივანიშვილს არაფერი დააკლდება, მაგრამ ქართული კინო სერიოზულად ზიანდება, იმიტომ რომ მის ნაცვლად შეიძლებოდა ალბათ სხვას, რომელსაც არასდროს ჰქონია შესაძლებლობა, იმიტომ რომ ეს ფული ერთი და იგივე ხალხის ხელში ტრიალებდა მუდმივად, სხვას გადაეღო ვთქვათ ნამდვილი დოკუმენტური ფილმი და ნახევარ პროდუქტი არ ჩაებარებინა. ასევე არის
თქვათ, კიდევ ერთი ფილმი, რომელიც თითქოს ცენზურას დაექვემდებარა, ოღონდ ყველა ფესტივალზე იყო და რანაირად დაექვემდებარა ცენზურას, არ ვიცი, ეს არის სალომე ჯაშის დოკუმენტური ქვია ფილმი, სადაც ის იტყუება, რომ მიძინა ივანიშვილმა ის ხეები, რაც ჩამოიტანა მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან, საკუთარ ეზოში დარგო. ეს არის საუკუნის ტყვილებს შორის ერთ-ერთი საუკეთესო ტყვილი და ასე შემდეგ. ეს არ არის ჩვენთვის დოკუმენტალისტიკა. თუ ეს უნდა იყოს მხატვრული ფილმი, მაშინ და შემოვიდეს კონკურსში მხატვრული ფილმის სახით და სხვა ტიპის საუბარია, მაგრამ დოკუმენტური ფილმი არის დოკუმენტური ფილმი და უნდა ეფუძნებოდეს რეალურ ფაქტებს. რატომ იძლევი ამ მაგალითებს, რომ ჩვენ ვცდილობთ რაც არის პრობლემური, დაუხურავი, გადაუღებელი ფილმები არის უამრავი, ეს ორი ფილმი ამ პრობლემურ ფილმებში ამხრივ არ შედის, დასრულებულია, გაცემულია ფული და არ არის ფილმი, წრეწლები გადის გადაღებული. ამ ყველაფერს სწავლობთ და კინოცენტრმა უკვე იანვრიდან ახალი წესები და ახალი კონკურსები უნდა შესთავაზოს სპეციალისტებს. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ არსებულ ბიუჯეტს კინოწარმოების მცირე, მაგრამ მაინც კინოსთვის მცირე, მაგრამ მაინც ჩვენთვის დიდი თანხა, 2 მილიონი ლარი დავამატოთ, 2 მილიონი ლარით მეტი იქნება ფილმწარმოების ბიუჯეტი მომავალ წელს და იმედი მაქვს, რომ ქართული საზოგადოება შეძლებს უფრო ხშირად ნახოს თანამედროვე ქართული კინო, რაც ახლა კინო სახლში მიმდინარეობს და მადლობა მათ თანამშრომლობისთვის ჩვენს კინოცენტრთან. არის პირველი შემთხვევა პრაქტიკულად დამოუკიდებლობის აღდგენის მერე თუ არა ვარდების რევოლუციის მერე ნამდვილად, როდესაც თანამედროვე ქართულ ფილმებს ხედავს ქართული საზოგადოება. მე მაქვს ხოლმე განცდა, რომ ის ვინც ბოიკოტშია თუ ფსევდო ბოიკოტშია, მათ ეშინიათ ქართული საზოგადოების წინაშე წარადგინონ ის ფილმები, რაც გადაიღეს და ისინი ამ ფილმებს იღებენ უცხოელებისთვის და არა ჩვენთვის, მაგრამ ჩვენთვის გადაიღონ პირველ რიგში ჯობს და მერე ჩვენ ხელს შევწყობთ, როგორც ახლა ოსკარზე გაიგზავნა შესანიშნავი ქალი რეჟისორის ფილმი მოქალაქე წმინდანი, მას აქვს საკმაოდ კარგი პერსპექტივა და უპრეცედენტოდ მაღალი თანხა დაიხარჯა კინოცენტრის მხრიდან წინასაარჩევნო კამპანიაზე და ჩვენ წლის ბოლომდე გვეცოდინება ეს ფილმი მიაღწევს რაიმე ტიპის წარმატებას თუ არა. ამ ფილმს დიდი წარმატება უნდა უსურვოთ და გადავიდეთ წლის ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ და მნიშვნელოვან პროექტზე, ფესტივალი ევროპალია. ჩვენ ამ პროექტის მნიშვნელობაზე გვისაუბრია, მაგრამ ამ გადასახედიდან, როდესაც არაერთი ღონისძიება უკვე ეჩატა, და მე დრო კიდევ ერთხელ შევაფასოთ აი ეს დიდი დატვირთვა, რომელიც ევროინტეგრაციის პროცესთან ერთად ამ ფესტივალსთან მოხვდა. ხო, ამას ვერ ავცდებით აი ამ პარალელს. ამ ფესტივალს პირველ რიგში თქვენ არხს დიდი მადლობა ამ ფესტივალის საუკეთესოდ გაშუქებისთვის. ეს არამხოლოდ ჩვენმა საზოგადოებამ, არამედ ბრიუსელშიც დაინახეს, რომ ეროვნული არხები აშუქებენ ამ ფესტივალს და რომ ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია. მაგრამ კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ამ ფესტივალმა საუკეთესო წვლილი შეიტანა იმ პროცესში, რასაც 15 დეკემბერს საქართველოსთვის თაობების ოცნების ასრულება უნდა მოხდეს. ჩვენ გვწამს, გვჯერა, რომ სტატუსის მონიჭება იქნება არ მხოლოდ ერთადერთი სამართლი, არამედ უბრალოდ გარდაუვალი გადაწყვეტილება ბრიუსელის მხრიდან, სხვაგვარად ვერც იქნება და არც უნდა იყოს. აი ამ წარმატების მიღწევაში ევროპალიამ თავისი როლი შეასრულა. ჩვენ დღეისათვის უკვე ვაჩვენეთ შესანიშნავი წარმოდგენები ყველა მიმართულებით. იქნებოდა ეს თეატრი, მაგალითად ისეთი რეგიონის თეატრი, როგორიც არის ფოთის თეატრმა აჩვენა შესანიშნავი სპექტაკლი. ამით ხაზს უსვამ იმას, რომ მხოლოდ თბილისის თეატრები და მუზეუმები არ ყოფილან ანსამბლები ევროპალიაზე წარგზავნილნი. ასევე სამეფო თეატრმა აჩვენა შესანიშნავი სპექტაკლი. ჩვენ ნახეთ სუხიშვილები, ბასიანი, სვიმონ ჯანგულაშვილის შესანიშნავი გუნდი, ქალბატონი ნინო ნაყეური, ჩვენ ნახეთ ადილეი, ნახეთ ასევე დიდგორი, დები ჩამგელიანები, გორის შესანიშნავი ქალთა გუნდი და ვახტანგ კახიძის უცხოეთში პრემიერა მისი რეკვიემისა, რომელსაც და ამ ყველას ვინ ჩამოთვალე ჰქონდა შესანიშნავი ოვაცია, ანშლაგი, ორი უდიდესი გამოფენა, სადაც 400-მდე
ექსპონატი გაიგზავნა არამხოლოდ თბილისური მუზეუმებიდან, არამედ ასევე მესხეთიდან, ქუთაისიდან და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია აჭარის მუზეუმებიდან და საქართველოს ისტორიისადმი მიძღვნილ გამოფენას, რომელსაც სულ ორი დღის წინ ბელგიის დედოფალი პირადად ესტუმრა და თამარ მეფის ფრესკასთან გადაიღო სურათი და აღფრთოვანებულმა დატოვა ეს გამოფენა. აი ამ გამოფენის მთავარ სიმბოლოდ გონიოს საგანძურის მედალიონი ახლდა. ეს რეგიონების განვითარებისთვისაც არის მნიშვნელოვანი, გარდა იმისა, რომ ევროპელებმა დაინახეს, რომ ჩვენ ჯერ კიდევ მანამ, სანამ ბევრი ქვეყანა ევროპელობას დაიჩემებდა, ვიყავით ევროპული თვითმყოფადი კულტურის ერი. და მე მინდა ყველა ხელოვანს მადლობა უთხრა, ვინც დათანხმდა მონაწილეობაზე სახელმწიფოს დაფინანსებით, ვინც ღირსეულად იასპარეზა სახელოვნებო სცენაზე, როგორც ბელგიაში, ასევე ჰოლანდიაში. სულ რამდენიმე დღის წინ 6 ქალი მწერალი კითხულობდა საკუთარ ლექსებს ჰოლანდიაში. სულ ცოტა ხნის წინ, 3 დღის წინ, ჩვენი 13 წლის ცოტნეზე დგინიძე უკრავდა და ფეხზე იდგა ჰოლანდიელი მსმენელი, ასევე სანდრო გეგეჭკორი, ვერიკო ჭუმბურიძე და სხვები. ყველა მიმართულება იყო წარმოდგენილი. შესაბამისად, ჩვენმა დარგმა ყოველ შემთხვევაში შეეცადა მაინც, რომ წვლილი შეეტანა დიდ გამარჯვებაში. სპორტსმენების მიღწევაზე და ასევე მაინტერესებს თქვენი შეფასება პრეზიდენტის განცხადებაზე, სადაც საუბრობდა, რომ ჩიტმა ამბავი მომიტანა, სპორტსმენები არ არიან თავისუფლებიო. ზოგადად ამ სფეროს მიღწევებიდან რას გამოყოფთით და რას უპასუხებ პრეზიდენტს? ჩიტებზე მოგვიანებით ვისაუბროთ. მე მინდა ჩვენ სპორტსმენებს უთხრა მადლობა სამაგალითო შედეგებისთვის. ჩვენ ისტორიული წელი გვქონდა მრავალი მიმართულებით და ეს არ არის უბრალოდ ნათქვამი, რომ ისტორიული ლამაზი სიტყვა, ეს რეალობა. მაგალითად, თუნდაც ის რა დღის, რომ ჩვენმა კალათბურთსა კალათბურთო ნაკრებმა პირველად ჩვენი ისტორიის მანძილზე იასპარეზა მსოფლიოს ჩემპიონატზე იაპონიაში, ასევე იმდენად კარგად იმუშავა ჩვენმა ხელბურთელთა ნაკრებმა, რომ იანვარში ჩვენ პირველად მოგვეცემას ქართველებს შესაძლებლობა ევროპის ჩემპიონატზე გამოვიდეთ. ასევე ჩვენმა ქალმა მოჭადრაკეებმა 2015 წლის შემდეგ, რამდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ, მოიპოვეს კვლავ ოქროს მედალი, მედლები. ასევე ქალბატონი მერი არაბიძე უკვე ინდივიდუალურ შეჯიბრებაში, ჩვენი ქალი მოჭადრაკე კვლავ გამოირჩა მსოფლიო დონეზე. ჩვენ სხვათაშორის ისეთ მიმართულებებშიც გვაქვს წარმატებები ქონდა წელს, როგორიც შეიძლება ერთი შეხედვით არ ითვლება ტრადიციულ სახეობებად, როგორც არის მაგალითად ფიგურული სრიალი. აღარაფერს ვიტყვი იმაზე, რომ ჩვენი ლაშა ტალახაძე, სანდრო ბაზაძე, ჩვენი ძიუდოისტები იყვნენ პირველები სხვადასხვა ასპარეზობაზე და რაც შეეხება მათ თავისუფლებას თუ არ თავისუფლებას, მე მინდა როგორც სპორტის მინისტრმა თქვა, რა თქმა უნდა სპორტსმენები თავის სათქმელს თუ ჩათვლიან, თვითონ იტყვიან. მათი სახელით მე არ მაქვს დღეს უფლება მოცემული ვისაუბრო, მაგრამ მე მაქვს ჩემი უფლებები. მე ვთქვი, რომ პრეზიდენტის ეს განცხადება არის ქართული სპორტის შეურაცხყოფა. მე მესმის, რომ შეიძლება შენ გინდოდეს რაღაცა პოლიტიკური დივიდენდების გამარჯვებული სახელოვანი სპორტსმენების ხარჯზე მიიღო, რასაც მეც კი არ უკადრულობ. სპორტის მინისტრი ვარ და მე ვცდილობ არ ვიკადრო, არ წამძლიო სულმა, რომ პოლიტიკურ ჭრილში გადავიყვანო ვინმეს მედალი და ამით მე გამოვჩნდე თითქოს მე მოვიპოვე ეს მედალი, სასაცილო იქნება. და ვცდილობ სპორტ შეუქმნა ნეიტრალური და ღირსეული გარემო, რომ კიდევ უფრო მეტი შედეგი დადონ, კიდევ უფრო კარგად გამოიყენოთ მიზრობრივად ის თანხები, რასაც ჩვენ ხარჯავთ. და მაგალითად ისეთი საამაყო ქალი, როგორც არის ნინო სალუქვაძე, ოლიმპიზმის ისტორიაში არის ერთადერთი ქალი, ვინც მეათედ გამოვა გაისათ ოლიმპიადაზე. ასეთი ადამიანები არ გამოვიყენო საკუთარი პოლიტიკური რაღაცისთვის. პრეზიდენტმა ეს გადაწყვიტა, ეს მისი არჩევანია. იქ თუ ვინმე ისეთი არ გამოცხადდა, ვისაც ის ელოდა, ამიტომ ამ ადამიანებს უსაყვედურო, რომ ისინი არ არიან თავისუფლები და თან ჩიტებს დააბრალო ეს ამბები. რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ უტყვი სამარცხვინოა და ქართული სპორტის შეურაცხყოფა ჩემ თვალში.
ხო, ჩემ თვალში რა როგორ არის ალბათ მისთვის დიდად საინტერესო არ არის, მაგრამ რა კიდე მეკითხებით ჩემი პასუხი ასეთი. თქვენ უკვე გამოხატეთ ოპტიმიზმი 15 დეკემბერს მისაღებ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, მაგრამ ევროპულ საბჭოში არ არის ერთსულოვნება უკრაინის საკითხზე უნგრეთის პოზიციის გამო. თქვენი დამოკიდებულება როგორია? შეიძლება თუ არა ორბანის ეს განცხადებები და მისი დღევანდელი პოზიცია შეეხოს საქართველოსთან დაკავშირებით მისაღებ გადაწყვეტილებას? თუ ეს მოხდა, მაშინ რა რეაქცია უნდა ქონდეს, როგორ უნდა აღვიქვათეს, თუნდაც გადავადება და აქვე რა თქმა უნდა ოპონენტების გრძელი ბრალდებები, ვიც უნდა შეეხოსოთ იმასთან დაკავშირებით, რომ არასწორი მეგობარი შეარჩია ქართულ მოლოცნებამ ევროპაში? ჩვენ გვყავს ძალიან კარგი მეგობარი უნგრეთის და მისი ხელისუფლების სახით და არა მხოლოდ ისინი. ჩვენ ძალიან ბევრი მეგობარი გვყავს ქართულ ხალხს და ერს და მის ამჟამინდელ მთავრობას. ჩვენ არც უშვებთ იმას თეორიულადაც კი, რომ რაიმე ტიპის შეფერხება იქნება 15 დეკემბრისთვის, თუმცა სანამ გადაწყვეტილება არ არის, რა თქმა უნდა, ლიდერები რომ მაგიდის გარშემოს ხდებიან, ი ყველაფერი თეორიულად შეიძლება მოხდეს, მაგრამ ჩვენ ვართ ოპტიმისტურად განწყობილები, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ როგორც წეღან აღნიშნე, დადებითი გადაწყვეტილება არის საქართველოსთვის გარდაუვალი. თუ მაინც, როგორც თქვენ დაშვება გააკეთეთ, მოხდა სხვა რამ, ეს პირველ რიგში მე ჩემ პირად აზრს ვიტყვი, პირველ რიგში ევროკავშირისთვის იქნება საზიანო და მე მგონი, რომ ისინი ამას არ დაუშვებენ. რაც შეეხება ჩვენს ოპონენტებს, ჩიტობანა მე ვნახოთ, ესე იგი ქალბატონი პრეზიდენტი, მე მგონი, გაწმილებული იქნება, იმიტომ რომ მან ევროკავშირისკენ გზაზე, სავალგზაზე, მადლობა, სავალგზაზე, ასე ვთქვათ, მოისხა მანტია, რომ ეხმარება ქართველებს და სინამდვილეში ბევრი დაბრკოლება შექმნა ამ გზაზე. პირდაპირ იძახდა, რომ ჩვენი სტატუსი არ გვეკუთვნის, რაც პრეზიდენტისთვის დაუშვებელია და ეს პირდაპირ არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ ალბათ უნდა ვთქვათ, ღალატის ტოლფასია საკუთარი ერის წინაშე. ასევე მან ძალიან ბევრ დიდ ევროპულ ქვეყანაში ჩვენს ელჩებს, ქართველ ელჩებს შეუქმნა საქმიანობაში პრობლემები, იმიტომ რომ როდესაც საქართველოს ელჩი ინსტრუქციის ფარგლებში ქართველმა ერმა რაც დაავალა იმ მესიჯებს, აჟღერებს და ამ დროს საქართველოს პრეზიდენტი მის საპირისპირო განცხადებას აკეთებს, რა თქმა უნდა, ეს თავდაყირა აყენებს ელჩის საქმიანობას და ჩვენს ელჩებს მინდა ამის გამო კიდევ უფრო დიდი მადლობა გადაუხადო და ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროს და გაწმილებული ალბათ იქნება თუ კი მათ ნამუსი შერჩენიათ, ის ყველა ის ოპოზიციონერი, რომელიც საკუთარ სამშობლოს ედგა ოპოზიციაში და ოპოზიციაში კი არ ედგა ქართულ ოცნებას, არამედ საკუთარ ქვეყანას და ხელს უშლიდა მას წარმატების გზაზე. იმედი მაქვს, რომ 15 დეკემბერს ყველანი ერთად განურჩეულად სტატუსისა, წარმომავლობისა, პარტიული მანდატისა და პარტიული ფერისა ერთად ვიზეიმებთ ჩვენი ქვეყნის წარმატებას. მადლობა. მადლობა ინტერვიუსთვის. თეა წულუკიანი, ვიცე-პრემიერი, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი იყო ჩვენი სტუმარი.